სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოსა და ევროკავშირის პროექტ „ერთად შევეგებოთ ევროპას“ შორის მემორანდუმი გაფორმდა. მიზანი ადგილობრივი მოსახლეობისთვის ასოცირების ხელშეკრულების შესახებ ინფორმაციის მიწოდებაა. დოკუმენტს ხელი გორის რაიონის სოფელ მეჯვრისხევის საზოგადოებრივ ცენტრში მოეწერა. სწორედ აქ შეეძლებათ ადგილობრივებს საჭირო ინფორმაციის მიღება როგორც ფილმების, ისე ბროშურების საშუალებით. მემორანდუმის ფარგლებში პროექტი „ერთად შევეგებოთ ევროპა“ გამართავს საინფორმაციო შეხვედრებს მოსახლეობასთან საზოგადოებრივ ცენტრებში და გააცნობს მოსახლეობას ინფორმაციას ევროკავშირის შესახებ, ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესახებ და იმ ბენეფიტების შესახებ, რასაც ევროკავშირი მოუტანს საქართველოს. ევროკავშირის მობილური საინფორმაციო ცენტრი იმოგზაურებს საქართველოს მასშტაბით და ეწვევა ყველა საზოგადოებრივ ცენტრს, სადაც ჩაატარებს საინფორმაციო შეხვედრებს მოსახლეობასთან და მოსახლეობას ექნება საშუალება მიიღოს დაუყოვნობრივი ინფორმაცია ევროკავშირის საქართველოს პარტნიორული ურთიერთობების შესახებ.